ჩვენს არის ბევრად უფრო ღრმად, ვიდრე ვინმე გონი ამ ქვეყანაში. და დღეს, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეები, თქვენგან გაღატაკებული საქართველოს მოქალაქეები არიან უზარმაზარი სტრესის ქვეშ, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე კვირა მათთვის ძალიან ძვირფას ინსტიტუტ საქართველოს ეკლესიას აქვს შექმნილი სერიოზული კრიზისი, თქვენ გადაწყვიტეთ რომ ეს თემა გახადოთ რაღაცა პოლიტიკური თავდასხმების თემა იმის ნაცვლად, რომ დღეს ჩვენ აქ ყველებს საუბრობდეთ იმაზე, როგორ დავიცვათ ჩვენი ეკლესია მათ შორის უცხო სახელმწიფოების გავლენისგან, რომლებიც ცდილობენ რომ დაეპატრონონ გავლენის ბერკეტებს ამ ძალიან მნიშვნელოვან ინსტიტუტში. მაგრამ თქვენ და რუსეთი ხართ ერთი, ბიძინა ივანიშვილი და რუსეთი არის ერთი, და თქვენ ამ პარლამენტში ხართ ბიძინა ივანიშვილის გოშიები, თქვენ არ ხართ პარლამენტის წევრები, და ამიტომ ამ პარლამენტში მეწმოწვევი საქართველოს პარლამენტი, რომელიც შევა საქართველოს ისტორიაში როგორც ყველაზე სამარცხვინო პარლამენტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ დღემდე არ ქონია პარლამენტი, სადაც უმრავლესობა არის დაკომპლექტებული გოშიებით, ოლიგარქი, რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილის გოშიებით, რომელიც დღეს აქ მოვიდნენ იმისთვის, რომ გაამართლონ